ამჯერად კიდევ უფრო ცლად ჩავშლით თემას, რომლის ინსპირაციაც 16 საათზე გასამართი კონფერენციაა. GPI Holding-ის საერთაშორისო კონფერენციას Bank Insurance-ის განვითარებას, პერსპექტივები და პოტენციალი საქართველოში ფორუმს გამართავს საფინანსო ინსტიტუტებისთვის. კონფერენციის მთავარი თემა Bank Insurance-ის განვითარების პერსპექტივებია საქართველოში, როგორც თანამშრომლობენ ბანკები და საზღვაო კომპანიები დასავლეთ ევროპაში, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და განვითარებულ ქვეყნებში. დასავლურ გამოცდილებას საბანკო სექტორის წარმომადგენლებს Bank Insurance-ის ექსპერტი, ვენის სადაზღვევო ჯგუფის Bank Insurance-ის მიმართულების ხელმძღვანელი ერვინ ჰამერბახერი გაუზიარებს, ის უკვე თბილისში იმყოფება. დილას ჩვენ ერთად კი ვიყავით ამ თემაზე გასაზიარებლად, სხვადასხვა ინფორმაციის გასაზიარებლად, თუმცა მე მივიხარია, რომ სტუმრებს უმასპინძლოთ სტუდიაში სპეციალურად ამ თემაზე, რომლებიც ფაქტიურად მიმოდროულად არიან სპიკერებიც აღნიშნული კონფერენციის. ზურაბ გვასალია, ბანკების ასოციაციის თავმჯდომარე, ლევან კალანდაძე, ეკონომიკის ექსპერტი, ანალიტიკოსი, რომელიც ჩვენი საკმაოდ ხშირი სტუმარია და საქმიან დილას უსურვებ მასაც და რა თქმა უნდა, კომპანია GPI Holding-ის წარმომადგენელი სანდრო კიკნაძე, რომელიც არის სტრატეგიული განვითარების დირექტორი. დილამშვიდობის, სანდროსგან დავიწყებ, ბარემ მისი ნებართვით ჩვენ სტუმრობს ბოლო დღეების განმავლობაში რაღაც ეს არის ერთობლივი ფაქტიურად ყველა თანაორგანიზატორი აქვს ხედვართ. იყო ბატონი პატალომაძეც, როგორც კომპანიის გენერალური დირექტორი, თინა სტამბოლიშვილი. Bank Insurance რატომ გახდა GPI Holding-ისთვის ქართული ბაზრისთვის ეს თვისებრივად ახალი პროდუქტი, ბატონ სანდრო, პრიორიტეტული და აი ამ მასშტაბის კონფერენციის გამართვა რომ გადაწყვეტეთ. ძალიან. პირველ რიგში დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. Bank Insurance მოგეხსენებათ, რომ არის ერთ-ერთი წარმატებული ევროპული მოდელი, რომლის ფარგლებშიც სადაზღვევო კომპანიებისა და ბანკების თანამშრომლობით ხდება უნიკალური პროდუქტების შექმნა და დანერგვა ფინანსურ ბაზარზე. ეს მოიაზრებს სხვადასხვა ტიპის სადაზღვევო დაფარვების ინტეგრაციას საბანკო პროდუქტებთან, როგორც არის თქვა სესხი, საკრედიტო ბარათი თუ სხვა და რეალურად ამის შედეგად მნიშვნელოვნად იზრდება კლიენტების ფინანსური დაცულობის დონე, იზრდება მათი კმაყოფილება და ლოიალურობა ბანკის მიმართ, იმიტომ რომ ამის შედეგად ისინი არა მხოლოდ ერთი ტიპის პროდუქტით სარგებლობენ, არამედ მრავალმხრივი სერვისებით. და ასევე რაც აღსანიშნავია ძალიან მნიშვნელოვნად იზრდება ასევე ბანკების არაპირდაპირი ფინანსური შემოსავლები. და შესაბამისად შეიძლება თუ არა თქვა რომ GPI კონფერენციის და ყველა სხვა თემის დასრულების შემდეგ თქვენმა გენერალურმა დირექტორმა ბრძანა კიდეც რომ უკვე 2-3 ბანკთან მიმდინარეობს საკმაოდ აქტიური მოლაპარაკებები. ჩვენ რეალურად პირველი კომპანია ვიყავით საქართველოში, ეს მიმართულება წამოიწყო ჯერ კიდევ 2002 წელს TBC ბანკთან ერთად. მას შემდეგ არაერთ ბანკთან თანამშრომლობთ, თუმცა ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვნად მეტი პოტენციალი აქვს ამ მიმართულებას განვითარებისთვის და გვინდა რომ გაუზიაროთ ის ევროპული გამოცდილება, რომელიც აქვს დაგროვილი ჩვენს პარტნიორებს. როგორც თქვენ ახსენეთ, ამ კონფერენციის ერთ-ერთი სპიკერი იქნება ვენის საზღვაო ჯგუფის სამეთვალყურეო საბჭოს წევრი, რომელიც სწორედ ევროპულ გამოცდილებას გაგვიზიარებს და მასთან და სხვა ექსპერტებთან ერთად ჩვენ ასევე შევაფასებთ საქართველოს პოტენციალს ამ კუთხით და ვიმჯერებთ იმ პერსპექტივებზე და შესაძლებლობებზე, რომლებიც ქართულ ბანკებს გააჩნიათ. ინტერესი ქართული ბანკებისგან რამდენადაც მე ვიცი საკმაოდ დიდია, პირდაპირ ეთერში ტერაბანკი, სხვა ბანკებიც ყავდა ჩვენ და მათ დააფიქსირეს ღიად თავისი ინტერესი Bank Insurance-თან დაკავშირებით. კი ბატონო, თითქმის ყველა წამყვანი ბანკის ხელმძღვანელი პირები დაეწებიან დღევანდელ შეხვედრას და მე მგონი რომ ძალიან საინტერესო იქნება მათთვის. გასაგებია. რას ნიშნავს ეს ევროპული გამოცდილება მაყურებლისთვისაც რომ განმარტოთ, ვინც ვერ დაესწრება დღეს კონფერენციას? პატას მონაყოლით იგივე სხვა შორის რაც იყო ბენკერში არის საუბარი Bank Insurance-თან დაკავშირებით, ჩოთა როგორც ერთ-ერთ ყველაზე პერსპექტიულ მიმართულებაზე დაზღვევასთან დაკავშირებით, რომელმაც ევროპული და დასავლელი სადაზღვევო კომპანიების შემოსავლების ლამის 30-40%-ს მიაღწია კიდევაც უკვე. ჩვენთან რამდენია ეს პროცენტი 2002 წლიდან დაწყებული, რამხელა ეს პროცენტი და რამდენამდე მიღწევას ვარაუდობთ, როცა ეს სფერო უფრო განვითარდება? დღეისთვის ეს არის სადღაც 5% მთლიანი ბაზრის, ან ძალიან ჩანასახში არის. ზერთი თვითონ დაზღვევას აქვს მნიშვნელოვნად მეტი პოტენციალი, ვიდრე დღეს თქვათ არის საქართველოში. და სწორედ ბანკები უზრუნველყოფენ გაცილებით მეტ ხელმისაწვდომობას კლიენტებისთვის. და ამ პროცესის შედეგად მთლიანად სადაზღვევო ინდუსტრიის დასაც უნდა ველოდეთ და ასევე
აი როგორც გითხარით, ევროპაში 50%-მდეც კი არის ზოგიერთ ქვეყანაში ბანკების წილი მთლიან სადაზღვევო გაყიდვებში და ჩვენ ველოდებით, რომ ეს ავსებით შესაძლებელია მოხდეს საქართველოშიც, იმიტომ რომ ბანკები ძალიან განვითარებულები არიან და აქვთ იმის შესაძლებლობა და ნოუ-ჰაუ, რომ წარმატებით მოახდინონ თავიანთ პროდუქტებში ამ სერვისების ინტეგრაცია. მომხმარებლის ბენეფიტებზეც ვისაუბროთ, რას მიიღებს ამ ერთი ფანჯრის პრინციპით უშუალოდ მომხმარებელი, რა კომფორტია ეს მისთვის? პირველ რიგში ხელმისაწვდომობა და ასევე ის, რომ რეალურად იქნება უნიკალური პროდუქტები, რომელიც უშუალოდ კლიენტზე არის მორგებული. ანუ ერთის მხრივ ყოველთვის ხდება, თქვათ, სხვადასხვა სადაზღვევო პროდუქტების მიბმა სხვადასხვა საბანკო პროდუქტებზე. მეორე მხრივ ბანკში დაგროვილია ის ყველა ტიპის კლიენტზე ინფორმაცია და ბანკს აქვს შესაძლებლობა, რომ უშუალოდ თითოეულ კლიენტზე მორგებული შეთავაზება გააკეთოს იმ ინფორმაციის გათვალისწინებით, რაც მას გააჩნია. ისინი ფლობენ ინფორმაციას, თქვენ რა ტიპის მანქანას ფლობთ, რა გაქვთ შემოსავალი და ამ ყველაფრის გათვალისწინებით ჩვენ ერთობლივად ქმნით უშუალოდ თქვენთვის საინტერესო პროდუქტს. ეს არის სწორედ ამ მთავარი ინდივიდუალიზაცია ხდება პროდუქტის და სწორედ აი კონკრეტულ ასე ვთქვათ კლიენტზე უფრო მორგებული, უფრო ელასტიური ხდება თავად ეს შეთავაზება. გიორგი, მე გავაგრძელებ ამ თემას რაღაც არანაირი დაზღვევა შემდეგ ბანკები რატო დაზღვევა? მაყურებელმა ალბათ არის ის, რომ ლევანი სათავეებთან იდგა თავის დროზე ჯერ კიდევ დაზღვევის რეგულატორის ჩამოყალიბებით და თუ კი რაიმე სფეროში და ბევრ სფეროში მოეკითხება ჭკუა დაზღვევა ერთ-ერთი ჩემთვის ყოველ შემთხვევაში გამორჩეულია. ბრძანი ლევანი. ხო, ძალიან საინტერესოა თავად ის პროცესი, რომელიც საქართველოს გავალო აი ამ ბანკიშურესამდე. ბანკიშურესის თემაზე საუბრის დაწყებამდე. დღეს ამ თემაზე რომ საუბრობ, ის რომ სადაზღვევო კომპანიები, მათ შორის ბანკები ცდილობენ ბანკიშურესის დანერგვას, ეს არის ერთგვარი ლოგიკური შედეგი აი იმ გზისა, რაც გაიარა სადაზღვევო ბაზარზე. ძალიან მარტივად რომ შევადაროთ, მე შეგახსენებთ აი წლების წინ, მაგალითად სამხმარებლო ბაზარზე მომხმარებელთა უმრავლესობა პროდუქციას ყიდულობდა ქუჩაში. ანუ ეგრეთ წოდებული გარე ვაჭრობის თემა იყო უფრო აქტუალური. ეკონომიკური განვითარების, ტექნოლოგიური ასე ვთქვათ დახვეწის ყვალობაზე მომხმარებლებმა გადაინაცვლა ჯერ მარკეტებში, მერე სუპერმარკეტებში შეიქმნა სხვადასხვა ქსელები, მომხმარებლები უფრო აქტიურად არიან ჩართულები ეგრეთ წოდებულ ონლაინ გაყიდვებში. დაახლოებით ეს პროცესია თავად სადაზღვევო ინდუსტრიისთვის. ტექნოლოგიის განვითარებასთან ერთად ახალი ფინანსური რესურსებზე ხელმისაწვდომობის გაზრდის პარალელურად და გავითვალისწინებთ იმასაც, რომ ეკონომიკური აქტივობის თვალსაზრისით დღევანდელი პერიოდის მნიშვნელოვნად განსხვავდება წინა პერიოდებთან შედარებით, bank insurance სწორედ აი ამ ტექნოლოგიური დახვეწის ახალი სადაზღვევო საფინანსო კულტურის გამოხატულება. მე შეგახსენებთ, არ ვიცი გახსოვს თუ არა გიორგი შენ, დაახლოებით 2000 წლისთვის, როცა ჯერ კიდევ ჩანასახავ მდგომარეობაში იყო საქართველოს სადაზღვევო ბაზარი, მაშინ პრაქტიკულად ყველა ბანკთან ასოცირდებოდა ერთი ან ორი სადაზღვევო კომპანია მაინც და იყო მცდელობა, რომ bank insurance როგორც ნოვატორული, მაღალტექნოლოგიური გაყიდვების ინსტრუმენტი დანერგილიყო, მაგრამ მაშინ ვერ გაამართლა ამან, იმიტომ რომ თავად ბაზარი არისო ამისთვის მზად. ის გამოცდილება, რა გამოცდილებაც დაგროვდა დასავლეთში ამ თვალსაზრისით, ერთის მხრივ მოიტანა დრომ, მეორეს მხრივ არის ის თემა დაკავშირებული ხარჯთეფექტიანი, კლიენტზე ორიენტირებული პროდუქტების განვითარებისა და აი დასავლეთში მაგალითად არის სამი წყარო, ვინც ყიდის სადაზღვევო პროდუქტს. ერთი არიან ბანკები, ეგრეთ წოდებული bank insurance, ანუ საბანკო ფანჯარა, ყიდის საბანკო პროდუქტების გარდა სხვა ძალიან ბევრ სადაზღვევო პროდუქტს, არა მხოლოდ ბანკთან დაკავშირებულს, არა და ფინანსურ რისკთან დაკავშირებულს, არამედ ინდივიდუალურ პირზე მორგებულ სადაზღვევო პროდუქტებს. მეორე ჯგუფი არის ეგრეთ წოდებული ბროკერები, რომლებიც სადაზღვევო პროდუქტის მყიდველების ინტერესიდან გამოდიან და მესამე ჯგუფია აგენტები, რომლებიც სადაზღვევო კომპანიის წარმომადგენლები არიან. თავად სადაზღვევო კომპანია უშუალოდ სეილინგში, რიტეილში ჩართული პრაქტიკულად აღარ არის დასავლეთში. ეს მნიშვნელოვნად უმცირებს სადაზღვევო კომპანიას საოპერაციო ხარჯებს და უფრო მეტ
აქცენტს სწორედ თავად სადაზღვევო პროდუქტის ხარისხზე გასაგებია, აკეთებს. ჩვენთან აი ეს ეტაპი დადგა ეხლა რომ აი ეს ეგრეთ წოდებული გაშლა სხვადასხვა ინსტრუმენტების ჩართვა შეიძლება ეს დივერსიფიცირება გარდაუვალია, ამას დროთა განმავლობაში სადაზღვევო კომპანიები მოახდინეს. ბატონ ზურაბ, ნება არსებობს ფაქტია ბანკების მხრიდან, ნიადაგი არის მომზადებული. ამ შემთხვევაში რა ნაბიჯების გადადგმა არის დარჩენილი? თქვენ საუბრობდით, მე ბიზნეს კონტაქტის საიტზე გამოქვეყნებულ ინფორმაციას მოვიყვან, დეპოზიტების დაზღვევასთან დაკავშირებით თქვენ აცხადებდით, რომ თუ კი ნაჩქარევად მოხდებოდა ამ კანონის მიღება, შემდეგ კიდევ გადახალისება დაჭირდებოდა მას. ანუ როგორ ფიქრობთ, რამდენად არის მზად მთლიანად ბაზარი იმისათვის, რომ რეალურად ეს ძალიან კარგი პროექტი, ასე ვთქვათ, განხორციელდეს? დიდი მადლობა, მოგესალმებით ყველას. ჩემო კოლეგებმა უგენდენი ლაპარაკეს, რომ სალაპარაკო არაფერი არ დამეტოვეს, მაგრამ მე ჯერ პირველ რიგში შევეხები კონფერენციაზე და მე რეგაცент მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალზედ საინტერესო იქნება, ვინაიდან ზუსტად ის თანხwebdriver არის და ის მზაობა არის დღეს ქართულ საფინანსო ბაზარზე, ის მდგენელები რაც არის სადაზღვევო კომპანიები, სადაზღვევო ბაზარი, საბანკო სექტორი და მომხმარებელი ზუსტად ეს თანხwebdriver არის უკვე ის დრო არის დამდგარი, როდესაც შეიძლება ამაზე ფიქრი, საბანკო სექტორი აუცილებლად და მე ვიტყოდი, რომ ძალზედ დაინტერესებული არის და ჩართულობა იქნება, იცით თქვენ რომ ესე ერთი დაძახებით არ დადიან ხოლმე ყოველთვის კონფერენციებზე და ეხლა ნახავთ თქვენი წარმომადგენლობა როგორი იქნება, ვინაიდან გარდა იმისა, რომ საინტერესოა, ასევე სასარგებლოა მათთვის და ისე რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალზედ საინტერესო პრეზენტაციებს მოვისმენთ. მე ასევე მინდა ვთქვა ის, რომ აი სრულად უცხო ეს ნამდვილად არ იქნება ქართული საბანკო სექტორისათვის ის ელემენტები, რომელიც იქ არის. დღესაც არის დანერგილი საბანკო სივრცეში, მაგრამ სრული მასშტაბით თუ ის როგორ უნდა იყოს კლასიკურად ურთიერთობა სადაზღვევო სექტორსა და საბანკო სექტორს შორის, რომ საბოლოოდ კარგი ეფექტი მივიღოთ, აი ამაზე აუცილებლად არის საფიქრალი და მეორეც მე რასაც ვიტყოდი კიდევ ის არის, რომ ამას მსხვილი ბანკები კი არა მარტო, არამედ მცირე და საშუალო ბანკებიც უნდა იყოს ჩართული, ვინაიდან ეს პირველ რიგში ჯერ თვითონ საბანკო სექტორისთვის არის კარგი და მეორეც ბევრად უფრო ხარისხიან პროდუქტს მიიღებს მომხმარებელი. აი ეს და ის რაც თქვენ ბრძანეთ და ის რაც შეეხება დაუშვათ დეპოზიტების დაზღვევას, ეს ცალკე სალაპარაკო თემა არის კიდევ, ეს აუცილებლად გასაკეთებელია, ამას არავინ არ უარყოფს, მაგრამ უნდა გაკეთდეს ისე, რომ ეს მარტო ესე ვთქვათ ჩათვლისთვის არ იყოს გაკეთებული და შემდგომში სერიოზული პრობლემები არ უნდა შეუქმნას ბაზარს და გამომდინარე იქიდან ჩვენ მუშაობთ ამაზე, რომ უბრალოდ აქ ვადაზე არის საუბარი, სხვა არაფერზე არ არის საუბარი და ძალიან ბევრი, იმიტომ რომ ეხლა მე რო ტექნიკურ შენიშვნებზე ვილაპარაკო, იქ იმდენი იყო, მე მგონი კანონზე მეტი იყო ის ტექნიკური შენიშვნები. ისე რომ ამასაც დრო გვაჩვენა. გასაგებია. დიდი მადლობა. მე მგონი მიკროსაფინანსო ორგანიზაციების კარგი გაყოლაწყებასაც ველით დღეს კონფერენციაზე. საკმაოდ ჩართულები იყვნენ და ინტერესიც ძალიან დიდი იყო. ამიტომ პრინციპში ბალანსდება აი ბატონ ზურაბის სურვილიც, რომ მცირე და საშუალო ბანკებიც იყვნენ წარმოდგენილი. მე დარწმუნებული ვარ, რომ აწ უკვე 17-ვე ბანკი 18 დარჩა პროგრესის ლიცენზიის გაუქმების შემდეგ 18 დარჩა მაინც ბანკი? კარგი. და მე მგონია რომ ისინი კი არა და ვიცით დაზუსტებით რომ წარმოდგენილნი იქნებიან ასევე ეროვნული ბანკის და შესაბამისად ყველას ვისაც აინტერესებს Bank Insurance 4 საათზე ბილტმორში საკმაოდ საინტერესო კონფერენციაზე. დიდი მადლობა სანდრო კიკნაძეს, რომელიც GPI Holding-ის სტრატეგიული განვითარების დირექტორია, ბატონ ზურაბ გვასალიას, ბანკების ასოციაციის ხელმძღვანელს და ლევან გალანდაძეს. ძალიან საინტერესო ჩანართისთვის დაზღვევასთან დაკავშირებით ჩვენ ექსპერტს და ანალიტიკოს